გიორგი საღამშვიდობისა. თქვენ მოგიწევთ ბევრი ლაპარაკი, როგორც ხედავთ მე არა სათანადო მდგომარეობაში ვარ, ასე ვთქვა. გიორგი, რა როდესაც კონსტიტუციაზე საუბრობ, მე არა ვარ კონსტიტუციონალისტი, ამ სფეროში ძალიან ნაკლებად ვერკვევი, მაგრამ პირველი რაც მოხსენდება, ეს არის ხოლმე ჯეფერსონის ფრაზა, რომ კონსტიტუცია შეიქმნა იმისთვის, რომ ხალხმა შეზღუდოს ხელისუფლების უფლებები, ასე ვთქვა, და არა იმისთვის, რომ პირიქით ხელისუფლება აკონტროლოს მოსახლეობა. საქართველოსში ყველაფერი როგორც ჩანს პირიქითაა, კონსტიტუცია არის ხელისუფლების იარაღი იმისთვის, რომ რაც უნდა ის გააკეთონ. თუ მე მეჩვენება ეს. პირველ რიგში დავიწყებ დღეს პირველი მოსმენით მიღებული კონსტიტუციური ცვლილებით, ჩვენს ხალხთან არსებული ინფორმაციით. საქართველოს პარლამენტმა მიიღო იმგვარი რედაქცია, კონსტიტუციური ცვლილების იმგვარი რედაქცია, რაც ითვალისწინებს ევროკავშირის მოქალაქეებისთვის, რომლებიც დაიბადნენ საქართველოს ტერიტორიაზე და ბოლო 10 წლის განმავლობაში ცხოვრობენ საქართველოს ტერიტორიაზე, მათთვის საარჩევნო ხმის მიცემის უფლებას. საეს პოზიცია ამ აღნიშნულ კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით არის იმგვარი, რომ არ შეიძლება კონსტიტუციაში ცვლილება მოერგოს კონკრეტულად ერთ პიროვნებას, ერთ კონკრეტულ შემთხვევას. კონსტიტუცია არის მუდმივი დოკუმენტი. არ ვარგებთ, გეტყვია, რომ არ ვარგებთ ერთ პიროვნებას. ესე იქნება, ესე უნდა იყოს. საქმე ის არის, რომ ეს, ანუ ეს კონსტიტუციური ცვლილება სრულად ეწინააღმდეგება იმ პოზიციას, რასაც იმ პოლიტიკას, იმ საკანონმდებლო პოლიტიკას, რასაც პარლამენტი ბოლო წლების განმავლობაში ატარებდა. კერძოდ, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილება, რომლითაც უცხო ქვეყნის მოქალაქეს, უცხო ქვეყნის ფიზიკურ და იურიდიულ პირს ეკრძალება პოლიტიკური პარტიის დაფინანსება. აღნიშნული ცვლილების მიზანი იყო ის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს შეზღუდული ქონოდათ საქართველოში პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოხდენის შესაძლებლობა. ანუ მათ არ ქონოდათ გავლენის მოხდენის შესაძლებლობა, არ ეყიდათ პოლიტიკოსები მათი და მათი სახელმწიფოს ნება არ გაეტარებინათ საქართველოში. რა ხდება ამ აღნიშნული კონსტიტუციური ცვლილებით? აღნიშნული კონსტიტუციური ცვლილებით უშუალოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა არჩეული იყოს საქართველოს პარლამენტში, და საქართველოს პარლამენტი საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად არის ორგანო, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს, და ამ გზით უცხო ქვეყნის მოქალაქეს ეძლევა შესაძლებლობა თავისუფლად მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა და მოახდინოს. არა თუ მოახდინოს გავლენა, არამედ უშუალოდ თვითონ შექმნას პოლიტიკას პროცესში. იქნებ რაღაც განათლება ვიპოვოთ, მოდი სადოთ. ევროკავშირზეა საუბარი, ნუ საქართველოს მისწრაფება ევროკავშირისადმი, ესე ვთქვა, დეკლარირებული და ცნობილია. თქვათ, არ არის ლაპარაკი, თქვათ, თესეთეს სივრცეზე, ან თქვათ, შუა აზიის ქვეყნებზე, ან თქვათ, რაღაც. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის, რომ ეს არის უპრეცედენტო ხასიათის ცვლილება. მსოფლიოს არც ერთი ქვეყანა არ აძლევს სხვა ქვეყნის, მათ შორის ევროკავშირის წევრი ქვეყნები, მაგალითად გერმანიაში ნამდვილად არ აქვს ევროკავშირის მეორე წევრი საფრანგეთის მოქალაქეს მსგავსი ტიპის, ანუ საუბარია ნაციონალური წარმომადგენლობითი ორგანოს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. მაგალითად გერმანიის ბუნდესტაგის არჩევნებში კენჩს ვერ იყრის და ხმას ვერ მისცემს საფრანგეთის მოქალაქე, მაგრამ ერთიც და მეორეც არის ევროკავშირის წევრი. ეს არის უპრეცედენტო ხასიათის ცვლილება, იმიტომ რომ სოფლიოს არც ერთი ქვეყანა არ იძლევა, არც ერთ ქვეყანაში აღნიშნულ კონსტიტუციურ ცვლილებას ანალოგი არ გააჩნია, არც ერთი ქვეყანა არ აძლევს სხვა ქვეყნის მოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობის უფლებას, და საქართველოს ამხრივ არის პირველი. ეს თავის თავშივე ეწინააღმდეგება, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტის იდეას. სუვერენიტეტი პირველ რიგში ნიშნავს არამარტო ეროვნული ხელისუფლების უზენაესობას, სასარამეთ ამ ეროვნული ხელისუფლების არჩევი მოქალაქეების. კარგი, მაშინ ესეთი ვარიანტი საქართველოს კონსტიტუციაში თავსახად არის დადგენილი, თუ ვინ არის ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების წყარო? ეს ვართ ჩვენ, საქართველოს მოქალაქეები. კონსტიტუციის პრეამბულა იწყება ამით. ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, რომელთა ურყევინება დაამკვიდროს დემოკრატიული საზოგადოება. ანუ ეს არის ამოსავალი კონსტიტუციისთვის, საქართველოს მოქალაქეები. მაშინ ახლა ესეთი ვარიანტი განვიხილოთ. პარლამენტი მიიღებს საკონსტიტუციო ცვლილებებს. შევთანხმდით, რომ ერთ კაცზეა მორგებული, ვთქვათ, მეტნაკლებად, ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილზე, მის სახელის, ვთქვათ, ხა გასამალი არაფერი არ არის. ხო, მას არ მისცეს მოქალაქეობა, მაგრამ ნუ რაღაცა კანონით ესეც ჩვენი პოზიცია, საერთოდ პოზიცია. გასაგებია, მაგრამ მოდი ამას ნუ განვიხილავთ, ხა სხვა რაღაცაზე ვსაუბრობთ. მაგრამ უნდათ, რომ რაღაცნაირად მისცენ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ვთქვათ, აი ესეთი საკონსტიტუციო ცვლილების სახით. და უცებ მაგალითად ოქტომბრის დასაწყისში, ან სექტემბრის დასაწყისში ვიღაცა მესამე ძალა, არა ქართული ოცნება, არა ნაციონალური მოძრაობა, მაგალითად რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, იმ
იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რასაც ახლა თქვენ ბრძანებთ, თქვათ, მიმართავ საკონსტიტუციო სასამართლოს და საკონსტიტუციო სასამართლო ამას აუქმებს. შესაძლებელია ესეთი სცენარი? პირველ რიგში უშუალოდ უნდა დაარღვიოს კონკრეტული ადამიანის უფლება და ამ შემთხვევაში ანუ აქვს ადამიანის უფლება რომ მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. გარდა ამისა, გარდამავალდებულებებში შედის ეს ცვლილება, ანუ ეს იქნება გარდამავალდებულება და ჩვეულება არასამთავრობო ორგანიზაციას და ნებისმიერ ანუ ფიზიკურ ან იურიდიულ პირს უფლება აქვს საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანოს არჩევნები, თუკი ესა თუ ის ნორმა ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავით აღიარებულ უფლებას. მე რამდენადაც ვიცი, ეს ცვლილება შეაქვთ გარდამავალდებულებებში, ანუ არ არის ასე ვთქვათ მეორე თავში აღნიშნული კონსტიტუციური ცვლილება შეტანილი და შესაბამისად არც ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას და არც ერთ ფიზიკურ პირს არ ექნება შესაძლებლობა იდაოს და ამ გარდა ამისა ჩვენ ვერ ვიდავებთ კონსტიტუციური ნორმის კონსტიტუციურობაზე. ანუ ეს არის კონსტიტუციის ნაწილი და ჩვენ ვერ ვიდავებთ მის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია ვიდავოთ კანონის, ჩვეულებრივი კანონის ან სხვა ნორმატიული აქტის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით. თვითონ კონსტიტუცია უკეთ ანუ კონსტიტუცია თავის თავს შეუძლებელი არ შეესაბამებს, უკვე კონსტიტუცია. კარგი, მაშინ ესეთ საკითხი გავიხილოთ. ესეთი მოსაზრებაც მოვისმინე, რომ რადგან აძლევს ევროკავშირის მოქალაქეებს კენჭისყრის უფლებას, ანუ არჩევნებში მონაწილეობის უფლებას, გამორიცხული არ არის, რომ ეს კანონი, ეს ცვლილება მზადდება იმისთვის, რომ თქვა საქართველოს გაბნეული ყოფილი მოქალაქეები, თქვა ევროპაში, რომლებიც დიდი ხანია წავიდნენ ქვეყნიდან, უკვე ზოგი პორტუგალიის მოქალაქეა, ზოგი საბერძნეთის ასე შემდეგ, მათ ხმებზე ნადირობა მიმდინარეობს ახლა. სულ შეთქმულებების თეორიებზე საუბრობთ, მაგრამ იცით რა ხდება, ბუნდოვანია თვითონ ის კონსტიტუციის ის ჩანაწერი, რაც არის მიღებული. ეს არ ანუ კაფიო კითხვაზე პასუხი, ეს გულისხმობს თუ არა იმ ადამიანს, რომელიც ცხოვრობს საქართველოში, საქართველოში ანუ არჩევნების ჩატარების მომენტისათვის იმყოფება თუ არა საქართველოში, წერე ბოლო 10 წლის განმავლობაში. მაგრამ არჩევნების ჩატარების მომენტისათვის იმყოფება თუ არა საქართველოში, აქვს თუ არა თქვა რეგისტრაცია. ჩვენ არ ჩატარებულა აღწერა მოსახლეობის ძალიან მეური წელი. ბინადრობის მოწმობაზეა საუბარი, ანუ უცხოელი, რომელიც შემოდის გარკვეული დროის განმავლობაში ცხოვრობს საქართველოში, მას ვალდებულია ჰქონდეს ბინადრობის მოწმობა. ანუ ეს არის ანალოგი იმისა, რაც თქვათ საქართველოს მოქალაქეს გვაქვს პირადობის მოწმობა, უცხოელი, რომელიც ცხოვრობს საქართველოში, მათ უნდა ჰქონდეთ ბინადრობის მოწმობა. ანუ აქ ანუ ისე იმდენად ბუნდოვანია, რომ არ იკვეთება ის, რომ ეს ადამიანი ამ კონკრეტულ მომენტში ცხოვრობს თუ არა საქართველოში. ანუ ეს ჩანაწერიც ბუნდოვანია, რა თქმა უნდა, თუ კი ვთქვათ ცხოვრებია საუბარი, რომელიც საქართველოს უბრალოდ არ იმყოფება, თუ ასე წავიკითხავთ ამ ნორმას, ეს არის უამრავი უკონტროლო ხმა საზღვარგარეთ და ჩვენ ვიცით ის თუ რა პრობლემებს ქმნის ესეთი ხმები, ანუ საზღვარგარეთ გახსნილ უბნებში რა პრობლემებს ქმნის ხოლმე ასეთი ხმები და ეს იქნება უბრალოდ დამატებითი პრობლემა არჩევნების, თუმცა დაველოდოთ ამ კონსტიტუციურ ცვლილებას და იგივე მიმდინარე კანონმდებლობას, თქვათ რა ამ ცვლილების საფუძველზე. თქვენ იმედი გაქვთ, თქვათ მეორე მოსმენამდე, მესამე მოსმენამდე რამე შეიცვლება? იცით რა, არ ამგონი ია მე ეჭმეპარება იმასთან დაკავშირებით, რომ აიმე ან პრინციპული უკან და ხო ანუ პრინციპებთან დაკავშირებით, რომ უცხოელს უნდა ქონდეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, ანუ ევროკავშირის მოქალაქეს ქონდეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, ამასთან დაკავშირებით რაიმე პრინციპული უკან და ხევა იყოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული, ასე ვთქვათ, ორპარტიული გადაწყვეტილება, ერთი მხრივ ნაციონალური მოძრაობა, მეორე მხრივ ქრისტიან დემოკრატები, ანუ ამ ორ პარტიას შორის არის კონსენსუსი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიღწეული და სავარაუდოდ უნდა ველოდოთ, რომ ეს აღარ შეიძლება. ერთად რაც შეიძლება შეიძლება სამ ბუნდოვანი ერთი პარტია წახნე ჩვენ პარლამენტში ბუნდოვანი ანუ რაღაც ბუნდოვანი დებულებები რაც და ეს კითხვის ნიშნები იგივე რაც თქვენ ახსენეთ რა იგულისხმება ვთქვათ ბოლო 10 წელში გულისხმობს თუ არა იმას რომ არჩევნების ჩატარების მომენტისათვის პიროვნება უნდა იმყოფებოდეს საქართველოს შეიძლება ასეთი სახის დებულებები იქნეს დაზუსტებული თუმცა ალბათ პრინციპები აღარ შეიცვლება კარგი ეხლა მინდა და კიდევ ერთი ანუ ეს ნორმა ასე ვთქვათ ძალადაკარგულად გამოცხადებას არის გარდამავალი დებულება და ძალადაკარგულად გამოცხადება 2014 წლის 1 იანვრისთვის, ანუ 2 წლის განმავლობაში იმოქმედებს. კი ბატონო. ანუ ეს სავარაუდოდ არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უცხოელების უფლებების დაცვის მოტივით ეს ცვლილება, კიდევ ერთხელ მეტყველებს, უცხოელები. კი ბატონო, უცხოელების თანასწორობის უზრუნველყოფის მიზნით არ არის ეს კონსტიტუცია. კარგი, დაუბრუნდეთ საკითხს, რომელზეც თქვენ საუბრობთ და რომელზეც თქვენ ორგანიზაციამ სპეციალური განცხადებაც გააკეთა, ეს არის ეროვნული ინტერესების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ხო? კონკრეტულად რას გულისხმობთ? იცით რა, მე მესმის თქვა, რასაც ამოდის წინა თეორიულად, რომ თქვა უცხოელი, რომელიც შეიძლება გახდეს საქართველოს პარლამენტის წევრი, დაიწყებს რაღაც თავის ინტერესების გატარებას, მაგრამ
ცოტა რაღაც მგელი-მგელის ამბავი. აა, ეცეთ რა ხდება? აა, წარმოვიდგინოთ შემთხვევა, როდესაც არის საქართველოს მოქალაქე, მაგალითად მე გიორგი ოცრიძე ვარ საქართველოს მოქალაქე, მივიღე საფრანგეთის მოქალაქეობა, შევედი საფრანგეთის შეიარაღებულ ძალებში, პოლიციის ორგანოში, იუსტიციის ორგანოში, სასამართლოში და ჩვენი ორგანული კანონით მოქალაქეობის შესახებ მე ვკარგავ საქართველოს მოქალაქეობას. იმიტომ რომ და მიზანი არის ის რომ ასე ვთქვათ, ვთქვათ ვარ სხვა სახელმწიფოს ოფიცერი და არსებობს რაღაც გარკვეული საფრთხები შეიძლება არსებობდეს ამასთან მიმართებაში, ანუ მე შეიძლება ვთქვათ ოფიცერმა, როგორც საფრანგეთის ოფიცერმა, ან სხვა ქვეყნის ოფიცერმა ვიყარო კენჭი საქართველოს პარლამენტში, ან საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობაზე და შეხება მქონდეს რაღაც ტიპის საიდუმლოებასთან, რაც როდესაც ერთი ქვეყნის ასე გასამხედროებული ნაწილის წარმომადგენელი შეხება კონსტიტუციაში, რომ თუ კი ის არ არის, ნუ ნახოთ, ეს კონსტიტუციაში არ არის, ეს არის მიმდინარე თანამდებობის საქმე და გარდა ამისა, როდესაც ადამიანი არის კონკრეტული ქვეყნის მოქალაქე, თუნდაც ეს იყოს ევროკავშირი, და უნდა ვთქვათ ის, რომ ევროკავშირი არ არის ეს მონოლითური ორგანიზაცია, მონოლითური ორგანიზაცია, იქ არის არც მასში შედიან სუვერენული ქვეყნები, რომელთა ინტერესებიც ხშირად შეიძლება ერთმანეთს არ ემთხვეოდეს და ბოლო პერიოდის მოვლენები ვთქვათ, მეტყოლებს ეკონომიკური კრიზისი, მეტყოლებს იმაზე, რომ ევროპულ სახელმწიფოებს სხვადასხვა მიდგომები აქვთ და როდესაც ჩვენ საუბრობთ ერთ-ერთი მათგანის მოქალაქეზე, რომელიც ვთქვათ იკავებს რაღაც კონკრეტულ თანამდებობას, ან საქართველოს პარლამენტში ჩვენ მიგვაჩნია, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ის იმოქმედებს კონკრეტულად იმ სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად, რომელიც მოქალაქესაც წარმოადგენს და ეს სრულად არ გულისხმობს იმას, რომ ის აუცილებლად ევროკავშირის ევროკავშირის როგორც ასეთი მთლიანი ორგანიზაციის ინტერესებს გაატარებს და როდესაც ვთქვათ კონკრეტულად კონფლიქტი შეიძლება წარმოიქმნას, ვთქვათ მაგალითად საბერ ისე ავიღებ, ანუ არ მინდა რომ არასწორად გაგებული პირობითად შვედეთსა და საფრანგეთს შორის და ჩვენ გვეყოლება ვთქვათ საფრანგეთის მოქალაქე, რომელიც ვთქვათ გარკვეული თანამდებობა უკავია, ანუ ან თავის სახელმწიფოს ინტერესებს გაატარებს, ანუ და ანუ აპრიორი, ან მოქალაქეობის არსი არის ის, რომ ადამიანი უნდა იყოს იმ სახელმწიფოს მიმართ ლოიალურად განწყობილი, რომლის მოქალაქესაც ის წარმოადგენს და როდესაც ხდება მისი არჩევა კონკრეტულად საკანონმდებლო ორგანოში, სწორედ ამ ქვეყნის ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს და მოქალაქეობა, როგორც სახელმწიფოსთან მყარი სამართლებრივი და პოლიტიკური კავშირი არის გარანტია იმისა, რომ ეს პიროვნება იქნება სწორედ ამ შემთხვევაში საქართველოს მიმართ, საქართველოს ინტერესების მიმართ ლოიალურად განწყობილი. კარგი, ეხლა თქვენ თვითონაც ბზანი და მეც მახსენდება, რომ ამაზე იყო უკვე შემთხვევა საუბარი, რომ უცხოელ მოქალაქეებს ეგზალებოდათ დაფინანსება პარტიებს. ეხლა ეს კანონი გაუქმებულია თუ ჯერ კიდევ მოქმედებს? ისევ ძალაში, ისევ ძალაში, ანუ ჩვენ ერთდროულად თქვათ უცხოელს ვაძლევთ, თქვათ ანუ ევროკავშირის მოქალაქეს მოდივიტყვეს, ევროკავშირის მოქალაქეს და არ ვახსენებ უცხოელს, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეს, ევროკავშირის მოქალაქეს. ისეთი აბსურდული სიტუაცია იქნება, რომ ევროკავშირის მოქალაქეს აქვს პარლამენტის წევრად არჩევის უფლება და სხვა სახის თანამდებობის დაკავების უფლება, მაგრამ მას არ გააჩნია თქვათ სხვისი დაფინანსება იმ მიზნით, რომ მან დაიკავოს აღნიშნული ტიპის თანამდებობები. ანუ სრულიად აბსურდული ვითარება, ანუ ერთდროულად ეს ორი ერთმანეთის საწინააღმდეგო და ერთმანეთის შეუსაბამო დებულება თანაარსებობს და გარდა ამისა, უცხოელები საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში, ბევრ უფლებებთან მიმართებაში არიან განსხვავებულად ცუდ არასახარბიელო მდგომარეობაში ჩაყენებული. გავიხსენებ საიასმიერ შეტანილ სარჩელს, ეს ეხება შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონი და ეს კანონი უცხო ქვეყნის მოქალაქეს უკრძალავს, პირდაპირ უკრძალავს იმის უფლებას, რომ შეიტანოს გაფრთხილება ადგილობრივი თვითმმართველობის აღმასრულებელ ორგანოში ტრანსპორტის სამოძრაო ადგილას შეკრების ჩატარებასთან დაკავშირებით. ანუ მას უბრალოდ არ აქვს ამის უფლება და იმისთვის, რომ უცხოელებს სურდეთ რაღაც მათ პრობლემებთან დაკავშირებით, მაგალითად რუსთაველის გამზე და პარლამენტის წინ საპროტესტო აქციის გამართვა, მათ უნდა იპოვონ საქართველოს მოქალაქე, მაგრამ რომელიც მათი სახელით შეიტანს, მაგრამ ეს არის საკმაოდ რთული, ანუ იყო ორგანიზატორი, იყო პასუხისგებელი პირი, გარკვეულწილად სანქციებთან არის დაკავშირებული, თუ კი თქვა აქციის მონაწილეები არასრულებენ გარკვეულ ტიპის ვალდებულებას, პასუხისგებელი პირი, ორგანიზატორი, ანუ ის ადამიანი, ვინც ასეთ გაფრთხილებას შეიტანს, ის არის პასუხისგებელი და მას შეიძლება ამისთვის სანქციაც დაიკისროს. სავარაუდოდ ეს ცუდი მოტივატორია იმისა, რომ მაგალითად საქართველოს მოქალაქემ ელემენტარულად თავი არა იტკიოს და უბრალოდ უცხოელი დარჩეს შეკრების თავისუფლების ეფექტურად განხორციელების გარეშე. დიდი მადლობა გიორგი, გიორგი გოცრიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან იყო ჩვენი სტუმარი დღეს, დავუბრუნდით საკონსტიტუციო ცვლილებებზე, სიმართლე გითხრათ, როგორც არა
адекватно да уговорим се ќе се წარმოგენა და ჩვენ უბრალოდ ვერ გავირკვია მაინც რა იქნება გამოსავლენ უბრალოდ მარტო იქნება და უბრალოდ ბიზნესმენიშვილისთვის უბრალოდ მიეცათ მოქალაქეობა და უბრალოდ დაეკმაყოფილებინათ ნატურალიზაციასთან და არაფერი ეს რაღაც განსაკუთრებული ცვლილებები კონსტიტუციაში საჭირო არ იქნება და არის ჩვენი აზრით არის აშკარად დაუსაბუთებელი იმიტომ რომ პრეზიდენტის ბრძანებულება თითვალისწინებს იმას რომ განცხადების განხილვის მომენტში მოქალაქე შეიძლება კონდეს სხვა ქვეყნის მოქალაქეობა და მას შემდეგ რაც დაკმაყოფილდება ეს მისი განცხადება და მიენიჭება მოქალაქეობა ის ავტომატურად დაკარგავდა და ამ შემთხვევაში ეს გარემოება ძალიან ძველი თემაა გიორგი დიდი მადლობა ნებისმიერ შემთხვევაში გადაცემის მატრიცის შემდეგ ნაწილში თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით თევზაძე და ახალი ინიციატივა რომელიც თავდაცვის სამინისტრომ გამოთქვა საუბარია იმაზე რომ ავღანეთში საქართველოს ყველა სამხედრო ნებაყოფი ადრეთუ ნებაყოფლობით მიდიოდა ახლა ისინი ვალდებულნი იქნებიან ავღანეთის ოპერაციაში მიიღო მონაწილეობა რეკლამის შემდეგ ორ წუთში